ბარისახოში მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებული 5 პაციენტი მცხეთაში ჯეოჰოსპიტალის კლინიკაში რჩება. დანარჩენები კი თბილისის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. კლინიკაში მოთავსებული პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ის დაშავებულები, რომლებსაც თავის ტრავმა ჰქონდათ, მიღებული თბილისში არიან გადაყვანილი. შატილიდან თბილისისკენ მომავალი მიკროავტობუსი გუშინ საღამოს 9:00-ში 60 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. ავტოსარსაო შემთხვევა ბარისახოში სოფელ ხახმათთან მოხდა. მიკროავტობუსში 16 ადამიანი იმყოფებოდა, მათგან 4 ადგილობრივი, 12 კი თბილისიდან ექსკურსიაზე იყო ჩასული. დაშავებულები არიან თბილისის 53 სკოლის 12 კლასის კურსდამთავრებულები და მათი 3 პედაგოგი. მდგომარეობა ძიფი დამაკმაყოფილებელია ყველაზე. დღეს დილას გადავემეორეთ ანალიზები. პასუხებს დაველოდებით ახლა ცოტა ხანი და საავადმყოფოებში ხუთივეს გავწერთ ბინაზე რეკომენდაციებით. სერიოზული დაზიანებები არა, ერთ პაციენტთან არის ეჭვინ რაღაც მალის მოტეხილობა და მოსა შემდგომ უნდა დამატებითი კვლევები. ანუ სტაციონარში გასაჩერებლები ახლა ამ ეტაპზე ეს პაციენტები არ არის.